გამარჯობათ, მოგესალმებით, მე ვარ იანო, ასევე ჯელესო ნუქოს კომის ადმინისტრატორი და მე ამ ვიდეო გაკვეთილში გასწავლით YouTube-ზე თემის შეცვლას. ეს ალბათ არავინ არ იცის და მე ახლა გასწავლით. ნებისმიერი ბრაუზერი აკეთებს ამას. მე შევალ Google Chrome-ით, ეგ იგივე Google Chrome-ია. ჩვენ დაგვეხმარება საიტი, რომელსაც ვიდეოს მოვაყოლებ აუცილებლად. ეხლა კი, აი მე განახებთ, რომ YouTube-ი არის ჩვეულებრივი თემა, როგორც თქვენ გაქვთ, აი როგორც ხედავთ, ჩვეულებრივია და ეხლა კი მე შევუცვლი თემას. მოდი დავაყენოთ აი ეს. და აი დავაწვევით სურათს. შემდეგ მივცემთ, აი აქ არის შეგიძლიათ ამოირჩიოთ Opera, რომელი ბრაუზერი გაქვთ, Firefox, Chrome, Opera, მე მაქვს Chrome. და მე შემდეგ მიცემთ აი ამას. შემდეგ მივცემთ add. დაველოდებით ცოტა ხანს, აი აქ რა გადმოიწესავით. შემდეგ მივცემთ აი ამას. დავაწვევით აი ამას, ოკეი. ეხლა ვნახოთ YouTube-ი. როგორც ხედავთ, YouTube-ზე თემა შეიცვალა. თუ ვერაფერი ვერ გაიგეთ ამ ვიდეოს შემდეგ, შემობრძანდით ჯელესო ნუქოს კომზე და მიმართეთ საიტის ადმინისტრატორს. ვიდეო გადაიღო იანო მეგრელიშვილმა. კარგად ბრძანდებოდეთ.